გადმოვეკიდე ჩამომქრალ ხეობას. ხარზე მეკიდა ხნიერი ხირიმი. ხევსურებს ჯვრის კარში მოეწყოთ ღრეობა ცეცხლზე ტრიალებდა შემწვარი ირემი. მაგვიხელ მშვიდობით მიძახეს შორიდან, დამხვდითო თვალებით ბექობი გავხარი. სტუმარი ღვთისა, მოღრევეთ დაიწყეს ხარხარი. ფეხზე წამომიდგა ბალღი და ხუცესი, ერთად შემაგებეს ყანწი და კაფია. ხატმა გვაპატიოს თურამე უწესოდ, უხთოდ, უცოდინრად გაგვიკეთებია. გაუცალი სასმისი, ქალებო წყალობდათ, გასძახეს გორს გაღმა ჩამომსხდარ დიაცებს, წუხრშამა იწურა, ხუცესი წამოდგა. მახვეწურთ მვედრებელთ წყალობა მიეცი, შესძახა და წვერზე მოისვა მარჯვენა. წყალობდათ ერთმანეთს უხმობდნენ ყმაწვილნი, ჯანღი ჩამოჯარდა, გაჭირდა გარჩევა, სად ხევიდიოდა, სად მშრალი გზაწვრილი, მაინც წამოვდექი სურვილმა დამძლია. გზამგზავრის გადავსვი, ხირიმი კვლავ მხარზე გადავიკიდე და აუყევი ანწლიანს, უკან მომედევნა მოღრევეთ ხარხარი.